მოგესალმებით, დღევანდელი ეპიზოდი შედარებით განსხვავებულია, როგორც ხედავთ, ჩემთან ერთად არის Loudspeakers-ის ვოკალისტი ლევან ლაუდაძე, რომელთან ერთადაც განვიხილავთ Technics-ისა და Panasonic-ის ყურსასმანებს. გამარჯობა, სალომე, მიხარე რომ თქვენთან ვარ. ახლა ვიმყოფებით Lenovo Record-ში და ალბათ ამეთანხმები, რომ ლოგიკურია სწორედ ასეთი ადგილიდან მივაწოდოთ ინფორმაცია მაყურებელს Panasonic-ის და Technics-ის ძალიან ხარისხიანი ყურსასმანების შესახებ და რა თქმა უნდა, იმ დეტალებზე ვისაუბრებთ, რომელიც აუდიო მოწყობილობების შერჩევისას აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ცოტა ხნის წინ ალტას მაღაზია Texcel-მა ქართულ მომხმარებლებს იაპონური ბრენდის Technics-ის ყურსასმენები შემოგთავაზა. Technics-ი აწარმოებს როგორც high-end audio კომპონენტებს, ასევე DJ-ებისთვის საკულტო ფირსაკრავებსა და ყურსასმენებს. დავიწყოთ Technics-ის ყველაზე სრულყოფილი და მრავალფუნქციური მოდელით EAH8-ით. კი ბატონო, ალბათ არა მარტო ჩემთვის, ყველასთვის ორი ფაქტორია უმნიშვნელოვანესი: დიზაინი და ტექნიკური მახასიათებლები. იდეალურად ერგება ნებისმიერი ზომის ყურსა და თავს. შეგვიძლია ვნახოთ, ხო? კი, ერთად ვნახოთ, როგორ გამოიყურება. ახლა მოვირგებ მე ამას. აი ესე. კომფორტული არის ძალიან, როგორც თქვი, ერგება ნებისმიერი ზომის ყურს და თავს. იდეალურად კომფორტულად და რამდენი საათიც არ უნდა გეკეთოს, მოკლედ დამფლელი არ იქნება, დისკომფორტს არ შეგვიქნის და პლუს დამატებით კომფორტისთვის არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, არ იხუთება და ცივ ტემპერატურას თითქოს ინარჩუნებს, რომელიც დამჯერერო ზაფხულში ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? მე გეტყვი რომ ისედაც ასე ვთქვათ, გუბავს გარე სამყაროს, ახშობს ხმას, მაგრამ რეგულირება შეგვიძლია ხმის დახშობის და ხმის გამტარობის, ასე რომ აი მაგალითად მეტროში როდესაც გზავრობთ, იშვიათი არის, ხო, ყურსასმენი, რომელიც სრულად ასე ვთქვათ, ახშობს ხმას. მეტროში შეგვიძლია ბოლომდე გადავეშვათ მუსიკაში და ბოლომდე მივოცხნათ მას თავი. Technics-ის ეს მოდელი თავსებადია Hi-Res Audio და LDA სტანდარტებთან, რაც უზრუნველყოფს დაბალი შეკუმშვისა და ფართო დიაპაზონის კონტენტის უმაღლეს ხარისხში მოსმენას. სიხშირის დიაპაზონი კი 4 Hz-დან 40 kHz-მდეა, რაც ხმის ბუნებრივად გადმოცემას უზრუნველყოფს. სმარტფონის დახმარებით ყურსასმენებით თითქმის ყველა ფუნქციის მართვა და თქვენთვის აზურალ დონეზე დაყენებაა შესაძლებელი. მაგალითად, ხმის განცალკევების და გაზრდის პარამეტრი, იგი გარემოდა შემოსულ ყველანაირ ხმაურს ახშობს, მაგრამ გამოყოფს ვიქტორისა და ადამიანების ხმას, რაც ნიშნავს იმას, რომ მოცემული ფუნქცია იდეალურია ისეთ გარემოში, როგორიც აეროპორტი ან მეტრო სადგურია. მათი დაკავშირება Bluetooth 5.2-ის დახმარებით ერთდროულად რამდენიმე მოწყობილობასთან შეგიძლიათ. და აქ ვიდავამატებ ჩემი გამოცდილებით ვიტყვირო, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ბასები ისმოდეს კარგად, მსუყეთ, რაც ამ მოდელს აქვს და ასევე ჟღერადობა, სიმღერის ჟღერადობა არის რეალური, ძალიან ესეთი ღრმა და ხარისხიანი, რა თქმა უნდა. ყურსასმენების 3 საათიანი დამუხტვის შემდეგ 60 საათის განმავლობაში ძლებს, თუ ANC გაქვთ ჩართული 50 საათი. სწრაფით 15 წუთიანი დამუხტვით ელემენტი 10 საათი იმუშავებს. მოკლედ, აქსესუარის ხშირად დამუხტვაზე შეგიძლიათ არასოდეს იდართოთ. როგორც ხედავთ, Technics-ი მოცემული მოდელით ფაქტობრივად სრულყოფილ ყურსასმენებს გვთავაზობს, რომელთა ხარისხში და მაგიური ხმის გადმოცემის უნარებში რომ დარწმუნდეთ, ეს თავად აუცილებლად უნდა გამოსცადოთ. შემდეგი პროდუქტი ისევ Technics-ისგანაა, ეს არის AZ40G. ამ შემთხვევაში, როგორც ჩასადების, ისე ყურსასმენების კორპუსი მთლიანად მეტალის მსგავსია, დიახ, და ხელში მისი დაჭერა კომფორტულია. ყურსასმენები ყურის ნიჟარას კარგად ერგება, არ ვარდება და არ ტკენს. გამომდინარე ფორმიდან იგი იდეალურია მათთვის, ვინც აქტიური ცხოვრების წესს მიხვება. ამას გარდა, AZ40G წყალგამძლეცა, მასზე ოფლის ან წვიმის წვეთები არ მოქმედებს. ასე რომ ნებისმიერ ამინდში შეგიძლიათ საყვარელ მუსიკას თამამად მოუსმინოთ. წინა მოდელის მსგავსად AZ40G-ს ასევე საკმაოდ ღრმა ბასები აქვს და სუფთა ხარისხიანი ჟღერადობა. ელემენტზე ვიტყვი ორ სიტყვას. кейсит იტენება, რა თქმა უნდა, იმ ლამაზი кейсит. кейსის გარეშე 7-8 საათი ძლებს, რაც ძალიან კარგია. кейсит 25 საათი და ვინც აი სახლიდან ძალიან სწრაფად ხართ გასაქცევები, მხოლოდ 15 წუთი გჭირდებათ, რომ 90 წუთი გაძლოს და ფიქრობ სრულიად საკმარისია ვარჯიშისთვის, სეირნობისთვის ან საყიდლებზე როცა მიტიხართ. თუ კი მცირე ზომის მოდელებს ეძებთ, ასევე შეგიძლიათ Panasonic-ის RZB100 შემოგთავაზოთ. შენ кейსი ნახე, მე მოვირკებ ყურსასმენებს. დადეთ. აი ესე. როგორია? კარგია? ხდება? ძალიან.
შემდეგი მოდელი Panasonic-ის RBM500-ია, 40 მმ-იანი დრაივერები ძლიერ ბასებს უზრუნველყოფს და სრულყოფილ აუდიო გამოცდილებას მოგცემთ. ელემენტი მთლიანად დამუხტვის შემდეგ 30 საათი ძლებს, სწრაფი 15 წუთიანი დამუხტვის შემდეგ კი 2 საათი. თუ კი ეძებთ მაღალი ხარისხის კომფორტულ ყურსასმანებს, რომლებიც ხმას საუკეთესო ჟღერადობით და შეფერხების გარეშე გადმოგცემთ, Technics-ის და Panasonic-ი ზუსტად ეს ბრენდებია. კი, ნამდვილად, მე ვგიჟდები იაპონიაზე, ზოგადად მომწონს მათი მინიმალიზმი, ხარისხი და ეს ორივე ფაქტორი გამოხატულია სწორედ ჩვენს მიერ წარმოდგენილ ყურსასმენებში და მოკლედ პირველობას აქაც არავის უთმობენ ისინი. თუ კი დეტალური ინფორმაციით დაინტერესდით ან მოცემული მოდელების სხვადასხვა დიზაინი გაინტერესებთ, ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს, ჩვენ კი ამით გემშვიდობებით, დროებით. კარგად.